სტარტი აიღო საქართველოს საკალათბურთო სუპერლიგის მეორე წრემ გურჯაანის დელტამ, როგორც იქნა ნავსი გატეხა და ნანატრი გამარჯვება მოიპოვა. კლუბის პრეზიდენტის სვიეტ ანთაძის ინფორმაციით, გუნდის შემადგენლობაში ძირეული საკადრო ცვლილებები განხორციელდა, გარდა იმისა, რომ კლუბის რიგები უამრავმა კალათბურთელმა დატოვა, შეიცვალა მთავარი მწვრთნელიც. დელტას დამრიგებელი ამიერიდან 43 წლის სერბი სპეციალისტი ბოიან სალატიჩი იქნება, რომელმაც ამ პოსტზე ირაკლი ხოშტარია შეცვალა. რაც შეეხება დელტას ახალ წეულებს, ისინი ამერიკელი ლეგიონერები კენედი ბარტონი, რობერტსი და კინგი არიან. სწორედ ამ უკანასკნელის ბრწყინვალე თამაშის შედეგად მოიგო დელტამ თავისი პირველი შეხვედრა მიმდინარე სეზონში. ჯეიდინ კინგის მონაგარი კი 34 ქულა და 8 მოხსნა იყო. გვაქვს საკმაოდ ბევრი სიახლეები. ვიცი რომ გურჯაანელი ჩვენი გულშემატკივარი ადევნებს თვალს ჩვენ სოციალურ ქსელებსაც და იცის ამის შესახებ, მაგრამ მაინც გეტყვით, რომ გვყავს ახალი მთავარი მწვრთნელი ბოიან სალატიჩი და ასევე შევცვალეთ 3 ამერიკელი ლეგიონერი. შესაბამისად ამ ყველაფერმა შედეგი გამოიღო და პირველი თამაში სტუმრად ბათუმში წარმატებით ჩავატარეთ და მოგებით დავამთავრეთ ეს რო ითქვას. ეხლა გვაქვს მეორე თამაში ძალიან მნიშვნელოვანი სახლში გურჯაანში 8 რიცხვში კავკასიის უნივერსიტეტის წინააღმდეგ 5 ნახევარზე და მინდა რომ მოვუწოდო ჩვენს გულშემატკივრებს რომ მოვიდნენ თამაშზე და მხარი დაუჭირონ თავის გუნდს. გველოდება საკმაოდ დაძაბული მეორე წრე და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ გურჯაანის მოსახლეობას და გურჯაანის რეგიონს ყავდეს სუპერლიგის გუნდი.